Клиент рахтеба, и мог их же, но... А то мы любим друга, да, ушел, да, да, и мать, и мать, продавали, я не могу. Мизани, а ради чего я сейчас сама проблемы дебна? Мишно, но они... Я так и не смог такого, при гамок дебна, да, сад, как... Да, а вали после... Мы, эти, я показал... Компания, ты, я, ты, я. А, компания, я, ты, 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 я, მოგახსენებთ რომ ჩვენ გასულ კვირას შევთანხმდით შევპირდით ამ ხალხს ლაპარაკია დაზარალებულ ხალხზე რომლებმაც ხელფასი ვერ მიიღეს ამ შეხვედრას ესწრებოდნენ სამართალდამცავები და აწი უკვე დღეიდან საქმეს მიეცემა სამართლებრივი მსვლელობა ეს იყო ჩვენი დანაპირები ჩვენ არ მიგვიტოვებია ეს ხალხი და ამათთან ერთად ჩვენც წუხვართ რა თქმა უნდა გუბერნატორიც და ადმინისტრაცია იმიტომ რომ ეს ხალხი დარჩა მოტყუებულები თუმცა ამ ხალხის ბრალია ის რომ სამართლებრივი ხელშეკრულება არ ჰქონდათ რომ თავიანთი უფლებები დაეცვათ თავიანთი თავი დაეცვათ მაგრამ საქმეში დღეიდან ჩაერთვებიან სამართალდამცავები და უკვე სამართლებრივი დავა წავა და ეს ხალხი მიიღებს თავის გუთნილ ხელფას. მერიას არანაირი ვალდებულება ამ ხალხის მიმართ არ დარჩა, თავის დროზე არის ეს თანხები გადახდილი, აქ კონტრაქტორის პრობლემაა, რომელმაც მოატყუა ეს ხალხი და იგივე მე არ მინდა ეხა წინასწარ თქვა რამე რახან სამართალდამცავები ჩაერთვენ, მაგრამ ეჭვმაქ რომ სახელმწიფო ბიუჯეტიც იყო მოტყუებული და ანუ მაგის კმედებით რა და ამას სამართალდამცავები გაარკვევენ. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ მერიას რაც შეეხება, ეს თანხები აქ გადარიცხული თავის დროზე, ანუ ვადებში. დღევანდელი შეხვედრა ბატონ გუბერნატორთან იყო ამ პრობლემებზე, შევხვდით ასევე მუშებსაც, გავიგეთ, მოვისმინეთ მათი პრობლემები და ჩვენი მხრიდან ყველანაირად ვცდილობთ, რომ ეს ადამიანი როგორც მოგეხსენებათ იმალებოდა, მაგრამ დღეს დაგვიკავშირდა და როგორც ჩემთვის ცნობილია და მან გაგვიმართა ტელეფონზე, უნდა ჩამოუბრძანდეს, შეხვდეს მუშებს და შეხვდეს მერიის წარმომადგენლებს და თვითონ გააკეთებს განცხადებას ალბათ როდის და როგორ სახით აფარავს აღნიშნულ დავალიანებას. თქვენი თანამშრომლებს ალბათ გამეძიებას. ჩვენ აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ აგვაქვს და კიდევ ერთხელ მზადყოფნას გამოთქვამს ჩვენი კომპანია გამოძიებასთან თანამშრომლობაზე და ყველანაირად შევეცდებით რომ რაც იქნება მოთხოვნა გამოძიების ხრიდან ჩვენს მიმართ დოკუმენტურად თუ ჩვენების მისაცემად აბსოლუტურად სადავართ ნებისმიერ დროს.